დავიჯერებ, ფლაშე, რატომ აქვს არა? არჩი ჩვენთან ერთად მაშინ, იმიტომ რომ ახლა ნამდვილი ნეტარება გველოდება ყველას წინ, დრო არის რომ უკვე სამზარეულოში გადავინაცვლოთ, სადაც ჩვენი ანა კვირიკაშვილი დღეს ყველასთვის ძალიან საყვარელ და ჰაეროვან გემრიელ ჩისქეიქს მოგვიმზადებს. ალბათ მიხვდით რომ გამოცხარი ჩისქეიქი გვაქვს დღეს სწორედ. მე არ დავრჩები მაშინ თუ ჩისქეიქსია. ჯერ იყავი და მე შემოგვიერთდი ბოლოსკე, დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. ხო, ეს რა ინგრედიენტებია? გაზაფხული საფხული მოგვიყვანეთ. ინგრედიენტებით დაგხვდით, დღეს ვამზადებთ, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩისქეიქს, მაგრამ მოდი მაყურებელს დავუკონკრეტოთ, ჩისქეიქი ხომ რამდენიმე სახეობის არსებობს. ჩვენ მოვამზადებთ დღეს ნიუ-იორკულ ჩისქეიქს, რომელიც არის ხობით კლასიკური ჩისქეიქი, ყოფილა ნიუ-იორკული ჩისქეიქი, რომელიც კრემყველით მზადდება, რა თქმა უნდა. ჩვენ ასევე ვიცით, რომ არსებობს ბასკური ჩისქეიქი და ჩისქეიქი ცხობის გარეშე. მაგრამ დღეს, როგორც აღნიშნე, კლასიკური შევარჩიეთ. არ არის გადავიდეთ. რომელია მოსამზადებლად? არც ერთი არ არის ჩიზებში რთული, მაგრამ დღეს რასაც ვამზადებთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაზე რთულია თუ სირთულეზე. მაგრამ ალბათ გემრიელიც ყველაზე მეტად არის. საკუთრებულად გემრიელია. მე ახლა თან გავაკეთე. აი ეს ჰაეროვნება არ დაკარგო. და ის რაღაცა დამახასიათებელი. ანუ ცხობა გაითვალე. კი, რა თქმა უნდა. სტრუქტურა რომ კარგი კონდეს, ანუ ტემპერატურულად სწორად გამოვაცხოთ, ეს ყველაფერი უნდა ვიცოდეთ და გავითვალისწინოთ. რა თქმა უნდა, და ინგრედიენტებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ახლა მე პირველ ეტაპზე ვამზადებ ფხვიერ ძირს, რომლისთვისაც გამოვიყენებ ორ ცხობილას და გამდნარ კარაქს, სანამ კარაქი დნება, შეგვიძლია გულსართისთვის მოვამზადოთ ყველა ინგრედიენტი, რომელიც წინასწარ ავწონე, აქ მაქვს 800 გრამი კრემყველი, გადავიტან მიქსერის თასში კრემყველს. ასევე დამჭირდება 200 გრამი არაჟანი. არაჟანის პროცენტულობას თუ აქვს მნიშვნელობა? პროცენტულობას მნიშვნელობა ამ ეტაპზე დიდად არ აქვს, თუმცა მე ვიყენებ დაახლოებით 20%-იან არაჟანს, რადგან დესერტებია მაინც მაღალ პროცენტულობა, ზოგადად უფრო მიზანშეწონილია ხოლმე. კრემყველის ცხიმოვნობა მაინც ისაა. ნამდვილად ყოფნის და შეგვიძლია რომ არაჟანს არ მივაქცეთ, ამ შემთხვევაში პროცენტულობას ყურადღება. აქ გვაქვს კრემყველი, არაჟანი და დავამატებ შაქარს, რომელიც არის 100 გრამი. დავამატებ მხოლოდ და მხოლოდ 40 გრამ ფქვილს. კი ბატონო. ესე. დავამატებ ვანილს. და სამცალ კვერცხს. მაყურებლისთვის უფრო თვალნათელი რომ გახდეს, ამ ზომის ჩისკეიქისთვის იქნება საკმარისი? 18 დიამეტრიანი ფორმის ჩისკეიქის ინგრედიენტებს ვამზადებ ახლა მე თასში და ვისაც რა თქმა უნდა სურვილი ექნება რომ უფრო მოზრდილი ფორმით გაამზადოს, შეუძლია პორცია ნახევარი ან ორი პორციაც კი მოამზადოს და 24 სანტიმეტრიან ფორმაში. ეს არის ყველაზე ნორმალური ფორმის. თან ჩისკეიქი მიუხედავად იმისა რომ რაღაცნაირად ჩემთვის ძალიან ჯანსაღ ტკბილეულად აღიქმება, მაინც მსუყია. სუყე აუცილებლად, რომ დაუფიქრდეთ 800 გრამი კრემყველი თავისი ცხიმოვნებით თავისას ნამდვილად აკეთებს. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ანუ არც ისე მსუბუქი და არც ისე დაბალკალორიული დესერტი არ არის. თან კარაქიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ 82%-იანს ვიყენებთ ფხვიერ ძირში და შესაბამისად კალორიულობაც მატულობს. მე მზადყოფნაში მაქვს ინგრედიენტები და გემოცდილება დამახასიათებელი გონია. მოდი მე მიწერი კმილეულია. გადავიტან ამ ყველაფერს. ახლა ცოტა ხანი ურთასმენას როგორ გადიდი? სამზარეულოს უხდება ანა, აბა ეს ჩუმი სამზარეულო ვის გაუგია? ყველა ინგრედიენტი მოვამზადეთ თასში და ვთქვებთ ერთად. ანუ ეს არის სიმარტივე, მე მგონი ყველაზე მეტად ჩისქეიქის, იმიტომ რომ არ ჭირდება თქვა განსაკუთრებულად. განსაკუთრებით დიდი დრო აქვს საჭირო ინგრედიენტები. იცი რა არის? აი ახლა დავეცდებ. რა მაინტერესებს? ჩისკეიქის კეთების დროს. შეგვიძლია რომ მაინც საუბრობთ კონკრეტულად ის. მე ახლა აგიხსნით. აი გადაიწყვიფა და მე ახლა მინდა რომ ვისაუბროთ ტოპინგზე, რომელსაც ვამზადებ და თან ერთად დავიწყოთ მომზადება. კი ბატონო. ვაი! ძალიან მომიერ. ხეთაშორის თაკო, ეს არ არის სერვირება მხოლოდ და მხოლოდ, ეს არის აუცილებელი პირობა ჩვენი ჩიზის. ესე იგი, მარცხი უნდა გავამზადოთ ტოპინგისთვის და ეს იქნება. სურაიმედია ძალიან არ გეთქირა. აი არაუშავს.
დამთავრდება ეთერი. კეიკრის კოლფს. აი მე სახე ღმერთო აუცილებლად ამკადრებს ამბობ. რეჟისორი მაპატია, ანა რეჟისორი გეუბნება რომ ეთერში არ ჩანდაო, მაგრამ გამოჩენა რა თუნდა და იმ ხელა ხმა ქონდა, გაიგო თელმა საქართველო, მაგრამ თავობ ჩამათხლე შეხელში. ხმოვანი ფონი ქონდა ჩვენ დესერტის მომზადების დროს და თაკო მეკითხებოდა რომ სერვირებისთვის გვაქვსო მარწყვია, მაგრამ მარწყვია მოცვი ჩვენ არ გვაქვს ხოლო სერვირებისთვის, ჩვენ ამზადებთ კონფის, რომელიც უნდა გადავა ხათ შემდეგ ჩვენს გამო ანუ ეს არის კენტრის კონფი, რომელიც სიმინდის სახამებლის ხარჯზე, დუღილის და შაქრის ხარჯზე შესქილდება და იქნება ასე ვთქვათ ერთგვარი აი ჯემოვანი მასა, რომელიც იქნება ზევიდან გადასასხმელი ტოპინგი, მოსართავი, კი ბატონო ასე ვთქვათ კონფი, როგორც უწოდებენ. ამ იმას რაღაცა ჟელის სტრუქტურას მივიღებთ, ჟელის სტრუქტურას არ მივიღებთ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიყენებთ ჟელატის, ხოლო მხოლოდ სიმინდის სახამებელს ბუნებრივი შემასქელებლისთვის. ესე ჯობია ისე. კარგი, ნამდვილად, ნამდვილად. დავშვათ პუდინგი თუ გავაკეთებთ. პუდინგი თუ გავაკეთებთ, ეს უკვე უფრო გამოიყენება ცხობის გარეშე ჩიზებისთვის, როცა გვინდა რომ ჟელატინით შემდგარი ჩიზი ზევიდან კიდე უფრო მყარი ზეთართით მორთო. კი, შეგვიძლია კონფისთვის გამოვიყენოთ ნებისმიერი სასურველი ხილი, მაგრამ ეს ამ შემთხვევაში მარწყვი, მოცვი, შაქარი და სიმინდის სახამებელი იქნება დღევანდელი ჩემი დესერტისთვის, თუმცა მე მაყურებელს ვეტყვი რომ თუ საშუალება და გამოიყენებენ ტოპინგში ამ შემთხვევაში კონფიში ალუბალს, კიდე უფრო განსაკუთრებულ გემოს მისცემენ, იმიტომ რომ ეს მჟავიანობა ძალიან უხდება. ჩვენ ახლა მარწყვისა და მოცვის ხარჯზე მივიღებთ, მაგრამ არც ისე მჟავე არ იქნება, რა თქმა უნდა. ეს უფრო ესეთი მსუბუქი და რაღაცნაირი ზაფხულის და გაზაფხულის გემოებია. ალუბალი კიდევ რაღაც ყველაზე არომატულია ჩემი აზრით. ალუბალში ჩვენ ოჯახში პინავ ხოლმე და ამ ფორმით ვინახავ ხოლმე, მაგრამ ძალიან აი, კარგი, კარგი შენიშვნა. ეხლა როცა არ არის ჯერ შემოსული ალუბალი, შეგვიძლია გამოვიყენოთ გაყინული. ანა იცი რა მაინტერესებს? ჩისქეიქის კეთების დროს, რაღაც სხვადასხვა ნამცხვრების კეთების დროს, ხო რაღაც მომენტებში სიფრთხილეა საჭირო და ძალიან დიდი დაკვირვება იქ რაღაცა კრემი არ უნდა ჩაგივარდეს რაღაცა ამოყვანის დროს, რაღაც ყველა დეტალია გასათვალისწინებელი. ამ შემთხვევაში არის რაიმე ესეთი საფრთხილო, რაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, ხო? ინგრედიენტები არ უნდა დაგვაკლდეს. ჩისქეიქი მნიშვნელოვანია, ну, გარდა იმისა, რომ უნდა გამოვიყენოთ კარგი, სწორად შერჩეული ინგრედიენტები, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ცხობის დროს გავითვალისწინოთ, რომ ჩისქეიქის ჰაერონებისთვის გვჭირდება ორთქლის რეჟიმი, დაბალი ტემპერატურა, ჩვენ ღუმელი აუცილებლად უნდა ვაკონტროლოთ, რომ ამ შემთხვევაში არ აეწიოს ტემპერატურას და ზედმეტად არ მოუვიდეს ჩისქეიქს გამოშრობა და შესაბამისად თან გვჭირდება დაახლოებით საათი და 10 წუთი ვაცხობ ჩისქეიქს, რომ იმ კონდიციამდე მივიდეს, რომელიც ძალიან უხდება ამ შემთხვევაში. საათი და 10 წუთი. ტემპერატურა? ტემპერატურა 160 გრადუსი მხოლოდ, 150-ით შეიძლება თუ ღუმელი ვთქვათ, მაღალ ტემპერატურულია. კონვექციაზე ვაცხობ და შეგვიძლია კონვექციაზე გამოვაცხოთ და ვთქვათ წყალით სავსე სინი დავდოთ, რაზეც გვექნება ჩვენი ჩიზი, ან ჩავრთოთ ორთქლის რეჟიმი, მაგრამ რატომღაც ანუ ძველ დროში ვარ ისე მგონი აღმოჩენილი, ორთქლის რეჟიმს არ ვენდობი და არ ვიყენებ ხოლმე მაინც, სინზე ვასხავ წყალს. მჰმ. мама პაპურად ტრადიციულად და ისე ვაკეთებ ხოლმე. ანუ იცი რა მითხარი, თვითონ ეს ნამცხვარი რამ მდგომარეობაში უნდა გავაჩეროთ უკვე ღუმელში? აი ვინ გააჩერებს ნამცხვარს? ხვიერი, ხვიერი როცა იქნება ძირი, მაგალითად ან ზედა ნაწილი, ამ შემთხვევაში უკვე ვაჩერებთ ცხობის პროცესს. ჩვენ მაგას ვერ მივხვდებით, ნახე თაკო, ჩვენ როგორც კი საათი და 10 წუთი ამოგვეწურება და ვამოწმებთ, თავი ცოტა რომ მოებრაწება. მე მგონი მაყურებელი ეკრანზეც ხედავდა წეღან, რომ აი როგორც კი ჩის ოდნავ თავი მოებრაწება, უკვე მზადყოფნაშია, უნდა გადავიტანოთ მაცივარში და მთელი ღამე დავაყონოთ. ჩვენ რა თქმა უნდა ვაჩვენებთ მაცივარში დაყონებას. სულაც რომ არ გამოცხვეს შიქთავსი, სრულად ისიც უხდება ჩემი აზრით. ისიც უხდება. თუმცა ნიუ-იორკში ჩისქეიქს აუცილებლად ჭირდება სიმყარე. აა, მე ხო იქეთ მივდივარ, ხო ეს? გალათას ჩისქეიქისკენ. გალათას ჩისქეიქისკენ მიდიხარ, რომელიც განსაკუთრებულად უყვარს ურას, ბასკური ჩიზი, როგორც აღმოვაჩინე და მაყურებას ასე ვეტყვი, ეთერს მიღმა ჩვენ ავაწყობთ თუ რამე დიამეტრიან ფორმაში, პერგამენტ
მომენტით და აუცილებლად ძირზე ამოვაკრავთ ფოლგას იმისთვის რომ წყალთან რეაქციაში ან ამ შემთხვევაში დავიცვათ წყლისგან და თან კარგად ორთქლის საათი და 10 წუთი ანა უნდა ოჭირდება ჩისქეიქი. ზუსტად დრო გვაქვს. გვაქვს დრო საათსა და 10 წუთში დაგიბრუნდებით გამომცხვარი უკვე შეკაზმული ჩისქეიქით. დაგიბრუნდებით მორთვის პროცესით. მაშინ უკვე ჩვენ სერვირების ეტაპზე დაუბრუნდებით შენთან ერთად, ახლა უკვე რეკლამის დროა. ანა, აბა, მე ახლა იცი რას გავაკეთებ? სანამ მანდ მოგიახლოვდები, რა უხდება კარგემრიელნა მსხვარს ხავა და განსაკუთრებით ჩემოს ხავა, რა თქმა უნდა, რომელი მოგიმზადო მითხარი? კაპუჩინოს მივირთმევ. კაპუჩინოს ახლავე შემოგთავაზებ. ხავაზე მაინც დაგაკაჭიოთ, ესეთი ჩისქეიქი მოგვიბზადე. ძალიან მიხარია, რომ ახლა დადგა ის პროცესი, რომელიც ყველაზე მეტად გიყვარს. ჩისქეიქი გამოვაცხვეთ და ჩვენ უკვე უთხარით მაყურებელს, რომ ცხობის პროცესი დაახლოებით საათი და საათი 10 წუთი გრძელდება, იმისთვის რომ შევინარჩუნოთ ნაზი ჰაეროვანი და როგორც კი თავის მობრაწვა დაიწყება, ჩისქეიქი მზად არის და მე მგონი ახლა კადრში ყველა კარგად დაინახავს. ახლა ჩვენ მოდი დავშალოთ ფორმიდან, ამოვიღოთ ჩვენი ჩიზი. ცარიელი არ მოსულ ვარ, ჩემო კარგო, აი ალბათ მოგიტანეთ რუსულში. ძალიან დიდი მადლობა. მარტიდან მომაქვს ესე პირდაპირ შეხება. ესეც ჩვენი ჩისქეიქი, რომელიც აუცილებლად ასევე აღნიშნავს, რომ მასივარში უნდა გაჩერდეს ცხობის შემდეგ მინიმუმ 6 საათი და იმისთვის, რომ ჩვენს ჩის განსაკუთრებული პიკანტური გემოები სამწუხაროდ პიკანტური გემოები შევძინოთ, აუცილებელია გამოვიყენოთ კენკრის კონფი, რომელიც განსაკუთრებულად უხდება ნიუ-იორკ ჩისქეიქს და მე ახლა მაყურებელს ვეტყვი, რა გამოვიყენე კონფის მოსამზადებლად. აქ არის მხოლოდ და მხოლოდ 300 გრამი ხილი 18 დიამეტრიან ფორმაზე გათვლილი და აქ გვაქვს 200 გრამი მარწყვი ცოცხალი, 100 გრამი ლურჯი მოცვი, მხოლოდ და მხოლოდ 40 გრამი შაქარი და ერთი სუფრის კოვზი სიმინდის სახამებელი და იმისთვის რომ ერთგვაროვანი კონფი მივიღოთ, აუცილებელია სიმინდის სახამებელი გავხსნათ დაახლოებით 1/2 სუფრის კოვს წყალში და ისე დავამატოთ ხილს. მოიმე ჩქარა და ასე შეგიჭამ. ახლა ჩვენ გადავდივართ ყველაზე მნიშვნელოვან პროცესზე. ვიწყებ ესე იგი სერვირებას და მე ყველაზე გემრიელი დეგუსტაციის ნაწილი. ესეც ასე. კამერაზე. ჩვენ ზონკანს ვეძახდი. ა ცოტა გამჩაკ. ეს რა ლამაზია. ესეც ასე. აი გემოების თამაში აკლოდება თუ გულ. ახლა ჩვენი კონფი კი არის ცოტა თბილ მდგომარეობაში, მაგრამ მე მგონი ვერ მოვითმენთ რომ არ გავწევთ და დავაგემოვნოთ. მაყურებელს შევახედოთ როგორ გამოიყურება. მოდი 6 საათი გავყინოთ ჯერ. გაკრინავ ახლა მე. მერე დავაგემო. ნახეს უსრო. ჩვენ ცოტა ხანში მღუმელიდანაც გამოვიღებთ ჩის, რომელსაც ასევე გავაციებთ და მე მგონი მე ორი ჩიზი გიქნება დღეს. დღეს აქედან აღვიგებთ. გაჭრათ ხომ რა სიტყვით? გაჭრათ. ნახოთ. საათი არ მიჭამია, სხვათა შორის არასდროს დამიგებია. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა. იმიტომ რომ დღეს რომელიმე თქვენგანის დაბადების დღეა, აი ესე თვითნებურად მიულოცეთ რომელიღაც მაყურებელს დაბადების დღეა. ისე გამოიყურება ჩისქეიქი რომ დაბადების დღის ასოციაცია გამოიწვია ხო? აი ნამდვილი ტორტული ჩისქეიქი. ვაიმე. ერთი მოდი თაკუშავოთ პირველი ნაჭერი. ახლა მიშველეთ. აკაც ჩანგალი, ზურა ახლავე მოგიჭრი. ზურა მოდი, აი და უფრო დიდი მოგიჭრი. თორე უკვე აი მე ამე შუაში გამომერჩი მე დაველოდი. ძალიან დიდი მადლობა ნახონდეს. აი ეს შეფთვა, როდესაც არ დავიწყებ გაბრაჟოს და ესეც მეორე. თავად. ბოდიში რა თქმა უნდა. მეც მოვიჭრი ჩისქეიქს, არ არის პრობლემა. აა. ზურა კარგად ხარ? ძალიან კარგია. მე არა. ვაიმე. ოცემბრელია. არა, მე კარგად არ ვარო. აა. ანა მიფიქრა რომ მე არ ვარო. სათაშორის ისიც თქვა, მაყურებელს უთხრათ, რომ ჩისქეიქი მასივაში უნდა დაყონდეს 6 საათი, რომ ამ სტრუქტურის მივიღოთ. ჩვენ გვქონდა უკვე გამომცხვარი და ახლა ჩვენ შეგვიძლია ღუმელიდან გამოვიღოთ ის, რომელიც შევდგით და ვაჩვენოთ, რომ უკვე ფაქტობრივად ჩვენი ჩიზიც, მეორე ჩიზიც მზად არის.
მე ახლა დავიხმარ ხელს. ცოტა უფერხულია ახლა ეს ემოციები ზუსტად ისე გამოვხატო და გადმოვცე. როგორი გემრიელიც არის ხო? თავარი ერთი რამე რომ საბოლოო ჯამში რეცეპტი ვიცით, რომელიც არც ისე რთულია, მე სხვაჭერს უფრო დატვირთული მეგონა თვითონ პროცესი ჩისქეიქის მომზადების. არა, ძალიან მარტივი გამოდგა მომზადება. ესე მარტივი ხდები და ხერხები გვასწავლა ანა. ესეთ ფაში გვაქვს გალამაზია. ნაჩვენები ჩიზის ცხობის პროცესი და ის თუ როგორ უნდა მივიყვანოთ საბოლოო. აი ერთი წუთი გაჩვენოთ. არ დაიწვა ხელი. ხო, კი რაღამ დავიწყე. რაღაცა სიძავა ხო. აი ნახეთ, კარგად ამოფულებულია. ის დიახ ნამდვილად. აჰა. აუ ანა, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ისიამოვნეთ. თან იცი რა არის, ძალიან ნამდვილად ვისიამოვნე და მე ჩისქეიქი მომწონს ზუსტად აი ესეთი ჰაეროვანი, რბილი. ბევრს ხაჭოს ჩისქეიქი მომწონს, მაგრამ მე არა, აი რაღაცა ეს კრემყველი. აი ჰაეროვნებას განაპირობებს კრემყველი. ნახეთ, ხაჭოს ჩისქეიქის შემთხვევაში მე ვამბობ, რომ ხაჭოს ძალიან უხდება ცხობის გარეშე პროცესი ჩისქეიქის და ჩვენ აუცილებლად თუ საშუალება გვექნება, შემდეგ ეთერებში შეგვიძლია მაყურებელს ვაჩვენოთ უკვე ხაჭოცი როგორ შეიძლება მოვამზადოთ ასევე ჰაეროვნებით. და ასევე პირობა დამიდე რომ მოამზადებ აი გალათას ჩისქეიქს. ბასკურ ჩისქეიქს. ბასკური ჩისქეიქი. კარგი, დაბრაწული, რომ გაჭრი და ნახევარი რომ გადმოდის, აი ესე კრემყველა. მე განახმავარ. მაგრამ ახლა ნელ-ნელა ესეთ გემრიელი ლუკმა შეიძლება ითქვას ბოლოსკენ მოვიტოვეთო და ესეთ გემრიელ ნოტაზე დავამშვიდობოთ ნელ-ნელა ჩვენ ტელემაყურებელს. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო და ესეთ ნაყოფიერი დღე გამოგვივიდა, საინტერესო რჩევები მივიღეთ გემრიელი ჩისქეიქი მოამზადებს. ფული შევნის გზები. კარგი, მორჩი ახლა.